თბილისში ორდღიანი ვიზიტით ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საკოორდინაციო კომისია იმყოფება სამი წევრისგან შემდგარი დელეგაცია, რომელსაც იოზეფ ლიბა ხელმძღვანელობს. შენებარე ინფრასტრუქტურას ათვალიერებს და ოფიციალურ პირებს ხვდება დღეს საპატიო სტუმრებმა ოლიმპიური სოფელი მოინახულეს, ის შემდეგაც საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს და ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს შეხვდნენ. უფრო დაწვრილებით დელეგაციის ვიზიტის შესახებ ნიკა ჩავათაშვილის სიუჟეტში. საქართველოს პასუხისმგებლობა აიღო 2015 წელს მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებას უმასპინძლოს. შესაბამისად, მისი ვალია იმ დროისთვის ყველაფერი თანამედროვე სტანდარტებს აკმაყოფილებდეს, რაც დღევანდელი ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გათვალისწინებით არც ისე იოლი საქმე იქნება. ევროპის ოლიმპიური კომიტეტის ვალი კი ისაა, რომ აქ მიმდინარე სამუშაო მუდმივად აკონტროლოს და საქართველოს გაცემული ავანსის სისწორე დაადასტუროს. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის საკოორდინაციო კომისიის მორიგი ვიზიტი საქართველოში, რომელიც თბილისის ზღვაზე ოლიმპიური სოფლის მშენებლობის დათვალიერებით დაიწყო. წელიწადში ერთხელ ან ორჯერ გეგმიურ შემოწმებას ვატარებ. ბოლოს თბილისში ერთ წლის წინ ვიყავით. შთამბეჭდავია ის ცვლილება, რაც აქ მოხდა. შესანიშნავი კონსტრუქციაა. როგორც პირდებიან, მშენებლობა დაგეგმილ დროს დასრულდება და შეჯიბრების მონაწილეებს მშვენიერი საცხოვრებელი ექნებათ. ვიზიტი იპოდრომთან ახლოს გვირაბის მოხატვით გაგრძელდა. სტუმრებმა სიმბოლურ აქციაში მონაწილეობა ქართულ სპორტსმენებთან და ოფიციალურ პირებთან ერთად მიიღეს. სოფელი და გვირაბი, რა თქმა უნდა, აუცილებელი ატრიბუტებია, მაგრამ რა ხდება სუფთა სპორტული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით? ძირითადი ნაწილი ისე ურჩება სარეკონსტრუქციო, თუმცა ჩვენ ესეც ჰქონდა გათვალისწინებული, რომ უნდა მოუჭეთ სადღაც 2015 წლის ბოლოს, 2015 წლის დასაწყისში. პრინციპში გეგმის მიხედვით მივდივარ, თავარი ახლა დრო არ დავკარგოთ და ყველაფერი როგორც წესი და რიგი ისე გავაკეთოთ. საკოორდინაციო კომისია როგორც წესი სამზადისის დათვალიერებასთან ერთად ქართული სპორტის მაღალ ჩინოსნებს წაწყდება ხოლმე. გამონაკლისი არც ახლანდელი ვიზიტი ყოფილა, განსხვავება მხოლოდ ისაა, რომ სამკაციან დელეგაციას ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტის და სპორტის მინისტრის ახალი დახვდა. ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტსაც და სპორტის მინისტრსაც მდიდარი სპორტული ბიოგრაფია აქვთ. ეს კი უკვე კარგი წინაპირობაა. ამასთან ერთად მათ კარგად ესმით, რომ აუცილებელია მჭიდრო თანამშრომლობა და ფესტივალის ფანტასტიკური გამოვა. მე მათგან დიდი მხარდაჭერა ვგრძელი. ჩვენ დავსახეთ გეგმები, თუ როგორი კოორდინაცია უნდა არსებობდეს სპორტის სამინისტროსა და იმ ორგანიზაციებს შორის, რომელიც ჩართული არიან ორგანიზაციაში. და დავსახეთ ჩვენი მომდევნო შეხვედრა უკვე სექტემბრის ბოლოსთვის, სადაც ჩვენ უკვე შევაჯამოთ იმ დაწყებულ ნაბიჯებს, რაც მიგვაახლოებს 2015 წლის ფესტივალის ნორმალურ დონეზე ჩატარებას. კომისია თბილისში კიდევ ერთ დღეს დარჩება. ხვალ დელეგაცია სპორტულ დარბაზებს დაათვალიერებს.